ცხელ ბულგარეთში 5.8 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა მოხდა. ეპიცენტრი სოფიადან 24 კილომეტრში ქალაქ პერნიკის მახლობლად იყო. დაიბზარა საცხოვრებელი სახლის კედლები და დაზიანდა რამდენიმე შენობა. მოგვიანებით მიწისქვეშა ბიძგებმა სოფიაში 4.9 მაგნიტუდა შეადგინა. მიწისძვრა განმეორდა ცხელ იტალიაში ზღვიან ღამით ემილიას რეგიონში მცირე სიძლიერის ბიძგები რამდენჯერმე დაფიქსირდა. დამანგრეველი მიწისძვრა ამ მხარეში შაბათს მოხდა, რის შედეგადაც 7 ადამიანი დაიღუპა. 4000-მდე კი სტიქიის ზონიდან ევაკუირებულია. Yeah.